სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე თამარაშვილის 29. Мы მოვწევარი მოვლენების რა მოხდა 1978 წელს. Უყურებდით ტელევიზორს მიჯაჭული ვიყავით, მართალია დედაქალაქში არ ვიყავით, მაგრამ ძალიან განვიცდით მთელი ახალგაზრდობა ტელევიზორი გქონდა ბიბლიოთეკაში მაშინაც და ყველა თელი მკითხველებით და იმით ძალიან განვიცდით. დღევანდელი დღე 14 აპრილი აღნიშნება საქართველოში დედაენის დღე, რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ქართველისთვის და მომავალი თაობისათვის. 1978 წელს ჩვენ ვიცით რა მნიშვნელოვანი დიდი მოვლენა მოხდა ამასთან დაკავშირებით, რომ ქართული ენა არ უნდა ყოფილიყო სახელმწიფო ენა და ამასთან დაკავშირებით მოხდა ძალიან დიდი გამოსვლა, გამოვიდა ინტელიგენცია, გამოვიდა სტუდენტობა და გამომსვლათა რაოდენობა 100,000 მიაღწია, რის შედეგადაც ქართველებმა ახალგაზრდებმა დაამტკიცეს, რომ ქართული ენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი დღე არის დედაენის დღე, როგორც ჩვენ ქართველი არის დღეს არის მნიშვნელოვანი დღე საქართველოსთვის, რადგან ეს არის ჩვენი ენის დღე და ყოველ როგორც შეგვიძლია ისე აღვნიშნავთ ხოლმე და ვიცოდი და ვიცი და იმედია, რომ ანუ ეს დღე კიდე შენარჩუნდება და უფრო აღინიშნება უფრო გრანდიოზულად, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი დედაენისა ჩვენთვის საქართველოსთვის.